ბატონო გიორგი, ძალიან პოპულარული გახდით აი ამ პანდემიის დროს და ბევრ ადამიანს გაუწიეთ დახმარება. ხართ ონკოლოგი, მომიყევით როგორ იყო ყველაფერი. ჩვენ ექიმები, იმიტომ ვაბარებთ სამედიცინოზე, რომ აქ ხელფასები დიდად მაღალი არ არის, სამუშაო გრაფიკი ძალიან მძიმეა, ოჯახი თითქმის არ ყავს და მე შემასაკში ჯერ კიდევ დასაოჯახებელი ვარ. რამდენი წლის ხართ? 29-ის გავხდები მაგრამ. 29-ის, უამრავი ქალბატონები. ხო და ხვდებით ხო მედიცინას რატო ვირჩევთ? რომ ჩვენ გვაინტერესებს საზოგადოების სფერი, თითოეული ადამიანის სფერი და მათი ჯანმრთელობა. ჩემს შემთხვევაში არჩევანი იმიტომ იყო, რომ დედაჩემს ჰქონდა ძალიან მძიმე დაავადება და სწორედ ამან მოძრავა, რომ მებრძოლა მედიცინაში და უფრო და უფრო კარგი ყოფილიყავი ამ სფეროში. ვიდეოების ჩაწერაც იმიტომ დავიწყე თავიდან, რომ ის იყო განკუთვნილი არა საზოგადოებისთვის, არამედ ექიმებისთვის. ანუ თავიდან ის იყო ექიმებისთვის განკუთვნილი, რომ ექიმებში გაზრდილი იყო ცოდნის ხარისხი. ეს სიახლეები რაც არის ამერიკაში, ევროპაში, რომ აი ეს ყველაფერი დამკვიდრებული იყო ჩვენთანაც. ჩვენთან ძალიან პრობლემა არის სიახლეების კუთხით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ძველი სახელმძღვანელო გვაქვს ჯერ კიდევ და იქიდან გამომდინარე ვსჯელობთ. ამიტომ სიახლეების დანერგვა იყო პირველ ამოცანა. მაგრამ მე უკვე ვნახე რომ საზოგადოებას ინტერესდება, იმათაც აინტერესებს საკუთარი ჯანმრთელობა, ყველას დადარდებს საკუთარი ჯანმრთელობა და ამიტომ საზოგადოებამაც ჩამithრია ამ კუთხით და გადმომაგდო თავიანთ ლიანდაგებზე. პირველ რიგში ეს არის კმაყოფილების განცდა, იმიტომ რომ სიამოვნებს რომ ხალხს ეს რჩევები ადგება. აი ეს როგორ რაღაცა არის, აი წარმოგიდგენთ რომ აი ტყეში ხართ და აი არიცით საითკენ წახვიდეთ რომ გამოსავალი იპოვოთ და ეს რაღაცა რჩევები, რაც შეიძლება ადამიანმა გასცეს, ხომ ექიმმა, ხომ? ეს მათთვის არის რაღაცა ნათელი წერტილი და იქითკენ მიდიან ხოლმე და ეს მათ ეხმარება. ასე რომ, რა თქმა უნდა, კმაყოფილების განცდა რჩება ძალიან დიდი და თან სიამოვნებს კიდევაც, რომ აი ქუჩაში რომ შეხვდება ადამიანი, რომ აი გიორგი ექიმო, თქვენი რჩევები მე გამომადგა და აი ნაკლები ფული დამეხარჯა. აი იქ უკვე დროად მოვაგვარი პრობლემა. იქ ის აღარ მიყიდია, იმიტომ ვიცოდი რომ აღარ გამომადგებოდა. აი ის ვიყიდე, იმიტომ რომ გამომადგებოდა. სიამოვნებს რა თქმა უნდა. თქვენ როგორ ხსნით აი ოჯახის წევრს ერთს არა აქვს და მეორეს აქვს. ქონდათ კომუნიკაცია ჩვეულებრივად და არ გადაედო. ვიცით რომ არის გადამდები. COVID ვირუსი მაქვს ამ შემთხვევაში. კი ბატონო, ამას ერთი ახსნა არ აქვს, ამას ძალიან ბევრი ახსნა აქვს და თითოეული მათგანი რაღაცა ვარაუდს ეფუძნება. პირველი ეს არის, მე შეიძლება ვიყო COVID ინფიცირებული და თქვა ჩვენ ახლა ვართ ფაქტობრივად ერთ ოთახში, ხო? მაგრამ ჩვენ შორის მანძილი ძალიან დიდია. მე საუბრისას კი ასე ვიტყორცნები თქვა აეროზოლის სახით ამ წვეთებს, მაგრამ ისინი ხო ტყვიასავით არ მიქრიან არა, ისინი რაღაც მანძილზე ვარდებიან უკვე. თუ ჩვენ შორის 2 მეტრი დისტანცია არის, ხო? ჩემი ვირუსი თქვენამდე ვერ მოაღწევს, ამის რომ თქვენ დაცული იქნებით ჩემგან. ხელის ჩამორთმევა. ხელის ჩამორთმევა თუ ახლა ხელის ჩამორთმევა პრობლემა არის, მე თქვენ გიახლოვდებით, ხო? ხელის ჩამორთმევის დროს მხოლოდ მარტო ხელს არ გართმევთ, ხო? ჩუმად ხო არ ვარ, არა? გამარჯვებასაც ხო გეუბნებით და საუბრობ, ხო? თქვენს თავისთავად სუნთქავთ კიდევაც, ამიტომ ხელის ჩამორთმევა გარდა იმისა, რომ ფიზიკური კონტაქტი ასევე სიახლოვეცაა და ხელს უწყობს გავრცელებას. ახლა მე მინდა გითხრათ, არ ვიცი თქვენ რამდენად შეგხვდათ ესეთი პაციენტი, მე ვიცი ცოლ-ქმარი, რომელიც ერთად წევს, ერთს დაემართა, მეორეს არა. ცოლ-ქმარი ეს არ არიან გენეტიკურად ნათესავი ადამიანები. მათ გენეტიკა სხვადასხვა აქვს, თუ გენეტიკა სხვადასხვა აქვს, ასევე სხვადასხვა აქვს რეცეპტორებიც, რომელიც ჭირდება ვირუსს, რომ ორგანიზმში გავრცელდეს. ის რეცეპტორი, ეს არის სპეციალური კარი. ყველა კარი სხვადასხვანაირია. ვირუსს აქვს ერთი გასაღები, ის გასაღები ერგება ზოგიერთ კაცს, ზოგიერთს არ ერგება. მე შეიძლება დავემართოს, მაგრამ ჩემს მეუღლეს არ დავემართოს, იმიტომ რომ მას სხვა კარი აქვს, სხვა საკეთით, ამიტომ შეიძლება ადამიანები იყვნენ ერთად, მაგრამ მეორეს არ დაემართოს. მეორე მხრივ, დაემართება თუ არა, ასე დამოკიდებული არის იმუნიტეტზეც. ჩვენ ყველას გვაქვს რაღაც რაოდენობის იმუნიტეტი თავიდანვე მოყოლებული, ხო? და მე ცხოვრების განმავლობაში ის იცვლება. ეს ძალიან კარგად გავს მართვის მოწყობის შემთხვევას, რა, დრო აბარებთ მართვის მოწყობას, გერიცხებათ 100 ქულა, ხო? და მე იმ 100 ქულით ვიწყებთ ყველა ჩვენგანი. მაგრამ მე თქვა იქ რაღაცაში ჯარიმდებით, იქ რაღაცაში ჯარიმდებით და ქულები გაკლდებათ. ასეა ჩვენ შემთხვევაში იმუნიტეტი. თუ ჩვენ თამბაქოს ვეწევით, მე ვეწევით, ჩემი მეუღლე არ ეწევა. თუ ჩვენ ფიზიკურად აქტიურები არ ვართ, მე ვარ თქვა აქტიური, ის არ არის. ამ პირიქით ის არის, მაგრამ მე არ ვარ. თქვა მე ვარ ჭარბწონიანი, ის არ არის. თქვა მე ვარ შაქრიანი დიაბეტის მქონე, ის არ არის. აი ეს რაღაცები, ხო, ეს წეველობა, შაქრიანი დიაბეტი, სიმსუქნე, ნაკლები ფიზიკური აქტივობა, ეს ყველაფერი მე მიქვეითებს იმ 100 ქულას და ამიტომ მივარდება იმუნიტეტი და მიმართება უფრო ადვილად COVID, თუმცა ჩემს მეორე ნახევარს ეს არ ემართება. ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ ადამიანი, ვინც ყველაზე მეტად უფრთხილდება და ეშინია, იმას ემართება. სხვათა შორის, ერთადერთი გადაცემა იყო, ჩემი გადაცემა აი ამ ძალიან კრიტიკულ პერიოდში საერთოდ არ ვახსენებდი პანდემიას, ქონდა ტაშფანდური გაჩაღებული. მინდოდა რომ მაყურებელი ყოფილიყო პოზიტიურად. პირველ რიგში ის ადამიანები, რომლებიც ყოველთვის არიან ძალიან ფრთხილად, ხო, ფაქტობრივად თელი ცხოვრება ასე ცხოვრობდნენ, არა? ამიტომ მათი იმუნიტეტი არ არის ნავარჯიშები.
ანუ ესიც როგორ რაღაცაა, როცა ადამიანს ხდება ინფექცია, მისი იმუნიტეტი ვარჯიშობს მასზე, ხო? ეს დაახლოებით თქვა კუნთების შემთხვევას. რაც მეტი შემთხვევაა თქვა ტვირთისა, მით უფრო იმატებს კუნთის ზომას. ასეა იმუნიტეტიც. როცა ადამიანი მთელი ცხოვრება ნიღაბითა იკეთებს ხერხმანებს, რომ რაღაც არ დაემართოს, მისი იმუნიტეტი სუსტია. ის არ ამიჩეული ბრძოლას, ამიტომ პირველივე შეხვედრაზე მარცხდება ვირუსთან. მეორე ახსნა ეს არის ის, რომ ეს ადამიანები სულ სტრესში არიან, იმიტომ რომ არ დაემართოს, როცა სტრესში ადამიანი, ხო, ძალიან ბევრი აქვს სხეულში კორტიზოლის, სტრესული ჰორმონის შემცველობა და ეს ჰორმონი იწვევს ჩვენივე ჯარისკაცების, ანუ ლიმფოციტების ყდომას, ანუ აპოპტოზს. ამიტომ მებრძოლი არმია არ ყავს მას, რომ ვირუსზე ბრძოლოს. ასე რომ ადვილია დაინფიცირება. ვიტამინები, რომელსაც მუდმივად ვიღებ. ეს საერთოდ შველის რამეში წაგვადგება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც მთლიანად გადასული არიან ძვირად ღირებულ ვიტამინებზე. თუ ადამიანის სხეულში ვიტამინების და ელემენტების შემცველობას ჩვეულებრივი რაოდენობითა, მას აღარ სჭირდება დამატებითად მათი მიღება. იმიტომ რომ მათ დამატებითი მიღება არაფერს არ შრება, ანუ ჩვენ ვებთ არა ვიტამინებით იმ ვირუსს, არამედ ჩვენივე ლიმფოციტებით და იმათ ვიტამინები არაფერი არ სჭირდებათ. მაგრამ თუ მე მაქვს, თქვათ, თუთიის ნაკლებობა, მაქვს დ-ვიტამინის ნაკლებობა, მაგ შემთხვევაში მათი მიღება როგორ გავიგოთ სისხლით, ხო? კი, რა თქმა უნდა, ტარდება ჩვეულებრივი ანალიზი, ვაბარებთ სისხლს და ისაზღვრება დ-ვიტამინის შემცველობა. თუ მე დ-ვიტამინი მაკლია, თუთია მაკლია, მაგ შემთხვევაში მაღალი მგრძნობელობა მაქვს ინფექციებზე. ამიტომ მაგ შემთხვევაში სწორედ რომ მჭირდება. ვაქცინაზე მითხარით თქვენი აზრი. ვაქცინაცია არის ძალიან სენსიტიური თემა ჩვენთან საქართველოში, იმიტომ რომ ძალიან თითქმის ნახევარ-ნახევარზე ვართ, ვინც მომხრია და ვინც წინააღმდეგია. მე როგორც ექიმებს არასდროს არ გვაქვს ჩვენ რაღაცა ისეთი ძალაუფლება, რომ ვიღაცას ვაიძულოთ, რომ ვაქცინა გაიკეთოს. ჩვენ ამის უფლება არ გვაქვს. ჩვენ გვაქვს უფლება მოხმარებას ამ შემთხვევაში პაციენტეს მივაწოდოთ, რაც შეიძლება სრულყოფილი ინფორმაცია დადებითი და უარყოფითი, რა აქვს დადებითი და რა აქვს უარყოფითი. დადებითი მხარე ეს არის ის, რომ როცა ვიკეთებთ ვაქცინას, მაგ შემთხვევაში არ გვივითარდება დაავადების მძიმე ფორმები. უარყოფითი მხარე შეიძლება იყოს ის, რომ ვიღაცებს ეშინიათ მისი და სტრესში ვარდებიან, იქნება და რაღაცა დაემართება, იქნება და ჩემი დნმ იცვლება. ამ შემთხვევაში უნდა ავუხსნათ ადამიანს. როცა უკვე ჩვენ მივაწვევთ სრულყოფილ ინფორმაციას, მაგის მერე თვითონ წყვეტს, უნდა თუ არ უნდა ვაქცინაცია. ძირითადი რჩევები მაყურებელს. როგორ ავიცილოთ COVID ვირუსი? ნებისმიერი ინფექციის წინააღმდეგ შეიძლება იყოს რამდენიმე უნიკალური რჩევა. პირველი ეს არის ფიზიკური აქტივობა, რაც შეიძლება მეტი. ფიზიკური აქტივობა ნიშნავს იმას, რომ სისხლის დინება სწრაფია. ფიტოვი კარგად ვენტილირდება, სისხლი არ ჩერდება არსად, ყველაფერი მოძრაობს, მათ შორის იმუნიტეტიც აქტიურია ძალიან. ეს პირველი რჩევა, ფიზიკური აქტივობა, დღეში 9 საათი. მეორე, ეს შეიძლება იყოს, თქვა, საკმარისი რაოდენობით წილი, 8 საათი წილი. მესამე შეიძლება იყოს პოზიტიური განწყობა, როცა ჩვენ სტრესში ვართ, თავისთავად უფრო მეტი კორტიზოლი გვაქვს და ადვილად ვთქვათ ჩვენსავე იმუნიტეტს. მეოთხე შეიძლება იყოს ჯანსაღი კვება. იმიტომ როცა ჩვენ ჯანსაღად ვიკვებებით, ხომ, ყველაფერი გვაქვს ჩვენი სხეულში და თუ რაღაცა დაჭირდება, იქიდან აიღოს და გამოიყენოს. და მეხუთე ეს არის საკმარისი რაოდენობით წყალი. თქვენი ძირითადი პროფესია ონკოლოგი. რატომ გადაწყვეტეთ, რომ დედაჩემის გამო, რა თქმა უნდა, დედაჩემის გამო გადაწყვეტე, იმიტომ რომ დედაჩემსაც სიმსივნე ჰქონდა და აი ეს სიმსივნის წინააღმდეგ ბრძოლა არის, ასე რომ ვთქვათ, ჩემს სულისკვეთებაში. რა იწვევს სიმსივნეს? არის ეს დადგენილი? კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით რა იწვევს სიმსივნეს, ვირუსის. მოხოთ გააჩნია რომელ სიმსივნეზე ვსაუბრობთ ჩვენ. ვთქვათ, რომ ავიღოთ ჩვენ ფარისებჯიკვლის სიმსივნები, ფარისებჯიკვლის სიმსივნეს იწვევს ხანგრძლივი ანთება. როცა ვთქვათ, აქვს ჰაშიმოტოს თიროიდიტი, ხომ, ხანგრძლივი ანთება, თუ არ იქნება დამკურნალები, ვითარდება მერე სიმსივნე. თუ ავიღებთ ჩვენ სიტყვაზე C ჰეპატიტს, თუ C ჰეპატიტი დიდხანს რჩება სხეულში, მერე იწვევს ციროს, მერე იწვევს ჰეპატოცელულურ კარცინომას, ანუ იწვევს სიმსივნეს. თუ ჩვენ ავიღებთ, ვთქვათ, მსხვილი ნაწლავის სიმსივნებს, იქ იწვევს კვება, ვთქვათ, კვება ძალიან ბევრი შებურული საკვებით. ანუ გააჩნია, რომ ეს სიმსივნეზე ვსაუბრობთ ჩვენ, ზოგიერთი საკვების მიერ, ზოგიერთი ვირუსურია, ზოგიერთი ხანგრძლივი ანთების შედეგია, ზოგიერთი უძრაობის შედეგია და ზოგიერთი მიზეზი ჩვენ ჯერ კიდევ არ ვიცით, მაგრამ ვიცით მას წინააღმდეგ ბრძოლა. ყველაზე ხშირი რა არის ჩვენთან, რა მიმართულების სიმსივნეები? ნუ რა თქმა უნდა, მამაკაცების შემთხვევაში ეს არის წინადაბარჯიკვლის სიმსივნეები, ქალების შემთხვევაში ეს არის სარძევჯიკვლის სიმსივნეები, ასევე ორივე სქესში ძალიან დომინანტურია ფიტვის და მსხვილი ნაწლავის სიმსივნეები. კანზე აღარაფერს ვიტყვი. რა უნდა მოვიმოქმედოთ, რომ თავიდან ავიცილოთ ეს ყველაფერი? ნუ ჯანსაღი ცხოვრების სტილი რა, ჯანსაღი ცხოვრების სტილი უდგება ყველა სიმსივნეს აბსოლუტურად. რაც ნიშნავს იმას, რომ ფიზიკური აქტივობა, რაც შეიძლება ნაკლებად მოხმარება თამბაქოსი, ალკოჰოლისა, ალკოჰოლის მოხმარება, ხომ, ქალების შემთხვევაში რეკომენდებული არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი პატარა ჭიქა. ერთ ჭიქაზე მეტი უკვე ქალებში ზრდის სარძევე ჯირკვლის კიბოს რისკს და ისინი ვერ კი ხვდებიან, როგორ შეიძლება ალკოჰოლმა გამოიწვიოს სარძევე ჯირკვლის კიბო. ვერ ხვდებიან, იმიტომ რომ ვერ აკავშირებენ ალკოჰოლს სარძევე ჯირკვლის კიბოსთან, მაგრამ შეუძლია ალკოჰოლს გამოიწვიოს სარძევე ჯირკვლის კიბო ძალიან მარტივად, იმიტომ რომ ალკოჰოლი თვითონ მართალია უბნებელი ნივთიერება, მაგრამ მისი გარდაქმნის პროდუქტი არის აცეტალდეჰიდი, რომელიც თვითონ საზიანოა ჩვენი დნმ-ისთვის და იწვევს სარძევე ჯირკვლის სიმსივნეებს. როდის არის გვიან? აი ონკოლოგიურ
დაავადებასთან დაკავშირებით გეკითხებით. ანუ გვიანი არის მას, როდესაც პაციენტი ყურადღებას არ აქცევს და დროულად არ მკურნალობს. ხვდებით, აი ყოველთვის დროულად მოგვარება პრობლემაა ჩვენ გვაშორებს უფრო მძიმე გართულებებს. ასე რომ რაც უფრო ადრე მოვაგვარეთ პრობლემას, მით უფრო ნაკლები იქნება შემდეგში დამძიმების რისკი.